მოგესალმებით. Ეს კრაიმერთა პარტიის პოლიტიკური საბჭოს ხრომა, სადაც არსებითად განხილული იქნა რამდენიმე მნიშვნელოვანი საგანდრო საკითხი. პირველი შეგასწავლოთ, რომ პარლამენტის თავმჯდომარემ გახაგუჭავა მიიღო გადაწყვეტილება თანამდებობის დატოვების შესახებ. გადაწყვეტილების მიზეზს გახა თავად განმარტავს ჩვენი მხრივ, მე პოლიტიკური გუნდის სახელით, ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდის სახელით, დიდ მადლობას უხდი მას პარლამენტის თავმჯდომარის პოსტზე. ძალიან რთულ პერიოდში, ძალიან გაცეული საქმიანობისთვის ხახას გადაწყვეტილება არის, რა თქმა უნდა, მთელი გუნდისთვის ხულდასაწყვეტი, თუმცა ჩვენ ამ გადაწყვეტილებას პატივცემთ. შესაბამისად, აღნიშნული გადაწყვეტილება პარტიის პოლიტიკურმა საბჭომ ცნობად მიიღო. ბუნებრივია, კახა რჩება ჩვენი პოლიტიკური გუნდის ერთ-ერთ ლიდერად და პარტიის პოლიტსაბჭოს წევრად და ის იმუშავებს ძალიან მნიშვნელოვან სახელმწიფოებრივ პროექტზე. ის შესახებაც მოგვიანებით გაგიზიარებ დეტალურ ინფორმაციას. პარტიის პოლიტიკური საბჭოს და საპარლამენტო უმრავლესობის გადაწყვეტილებით საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობაზე პარლამენტს არ ედგინება შალვა ბაბუაშვილის კანდიდატურა. შალვას განსაკუთრებული წარდგენა ბუნებრივია არ ჭირდება შეგახსენებთ, რომ ის არის სამართლის დოქტორი, სადოქტორო დისერტაცია დაცული აქვს გერმანიაში, ზაალანდის უნივერსიტეტში, შალვა წლების მანძილზე მუშაობდა საერთაშორისო ორგანიზაციებში, ასევე მუშაობდა უნივერსიტეტებში პროფესორის თანამდებობაზე. დღემდე შალვა იყო განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის წარმატებული თავმჯდომარე და აქტიურად იყო ჩართული მნიშვნელოვან პოლიტიკურ პროცესებში, მათ შორის შარშან მის ხელმძღვანელობით განხორციელდა წარმატებული საარჩევნო რეფორმა. შალვა პარტიაში იკავებდა სტრატეგიული კომუნიკაციის დივიზიის თანამდებობას და მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა პარტიაში ამ შესაბამის ფუნქციის გაძლიერებაში, მათ შორის ჩვენი პარტიის საარჩევნო წარმატებაში. წარმატებას უსურვებს შალვა ბაბუაშვილს ამ თანამდებობას. აგრეთვე გასცნობებთ, რომ პარტიის პოლიტიკური საბჭოს და საპარლამენტო უმრავლესობის გადაწყვეტილებით პარლამენტის განათლებისა და მეცნიერების კომიტეტის თავმჯდომარის თანამდებობაზე პარლამენტს არ ედგინება გიორგი ამილახვარის კანდიდატურა. გიორგი დღემდე იკავებდა ამ კომიტეტში პირველი მოადგილის თანამდებობას, მას აქვს განათლებისა და მეცნიერების სფეროში საქმიანობის ძალიან ფართო გამოცდილება. შესაბამისად, ჩვენი აზრით ეს არის უალტერნატიო კანდიდატურა ამ თანამდებობაზე, წარმატებებს უსურვებ გიორგის. ბოლოს გასცნობებთ, რომ პარტიის პოლიტიკურმა საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება პოლიციის შემადგენლობის გაძლიერების შესახებ. კერძოდ, პოლიციის შემადგენლობას დაემატება ჩვენი პოლიტიკური გუნდის ორი წევრი, პარლამენტის იურიდიულ საბჭოთა კომიტეტის თავმჯდომარე ანდრი ოხანაშვილი და ქართული ოცნების საპარლამენტო ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილე, ჰიბრიდის მაჟორიტარი დეპუტატი ბატონი ირაკლი ჩიქოვანი. წარმატებებს უსურვებ ანრის და ირაკლის დიდი მადლობა. მოგესალმებით. როგორც გაიგეთ, მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ დავტოვო სპიკერის თანამდებობა. რა თქმა უნდა, ეს არ არის 2-3 დღის გადაწყვეტილება. დაახლოებით თვე არის უკვე ჩვენს გუნდთან ერთად, ლიდერთან ერთად ამ საკითხზე ჰქონდა საუბარი. მე შორს არსად არ მიდივარ, მე ვჩები პოლიტსაბჭოში, ვჩები ჩვენს გუნდთან ერთად. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც ირაკლი მახსენდა, თუმცა რა თქმა უნდა, დეტალებზე ჩვენად არ ვისაუბრებთ, რადგან მომავალ წელს თქვენ გაიგებთ უფრო მეტ დეტალს ამ პროექტთან, ესე ვიტყოდი, მიმართულებასთან დაკავშირებით, რომელსაც მე ვხელმძღვანელებ. რა თქმა უნდა, ეს კიდევ დამატებით ახსნის უკვე ყველა იმ მიზეზებს, რომელიც დღეს არ შეგვიძლია ბოლომდე ვთქვათ ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ყოველთვის ამბობდი და იგივეს გავიმეორებ, რომ პარლამენტი არის ის ერთადერთი ადგილი, სადაც უნდა ხდებოდეს ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილებების მიღება. არ იყო მარტივი პერიოდი, რომელიც გავიარეთ. მე შევეცადე ყოფილიყავი ყველას თავმჯდომარე, ვთვლი, რომ დიდწილად შევძელი ამის გაკეთებამ. მე დიდი მადლობა მინდა უთხრა თითოეულ თანამშრომელს მათი პროფესიონალიზმისთვის, რომელსაც ყოველდღე ახორციელებენ პარლამენტში. რა თქმა უნდა, ჩვენს გუნდს ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ლიდერშიპს, ირაკლი კობახიძეს პირადად, მთლიანად გუნდს, რომელმაც ნდობა გამომცხადა და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივი იყო ეს სპირტი მეტარებინა. ბევრი საინტერესო ახალი პროექტი დავიწყეთ, რომელსაც დარწმუნებული ვარ, შალვა ბაბუაშვილი საკმაოდ წარმატებით დასვას და ბევრ სიახლესაც შემოგთავაზებს. ის ჩემი კოლეგა, ჩემი მეგობარია, წარმატება მინდა მას უსურვო და დარწმუნებული ვარ, რომ ამ წარმატებით მთლიანად ვიზეიმებ გუნდს და საქართველოს. დიდი მადლობა. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა კახას, მან მართლა რთულ პერიოდში შეძლო საპარლამენტო საქმიანობის კონსოლიდირება და შეძლო საპარლამენტო ცხოვრების კალაპოტში მოქცევა. ასევე დიდი მადლობა მას პირადად იმ მხარდაჭერისთვის, რომელსაც ამ ერთი წლის განმავლობაში და მას შემდეგაც ის თავმჯდომარე გახდა, მაშინაც განსაკუთრებით გრძნობდი, როგორც პარლამენტის წევრი და როგორც მეგობარი.
რა თქმა უნდა, დიდი მადლობა ირაკლი კობახიძეს, პარტიის თავმჯდომარეს, დიდი მადლობა პარტიის პოლიტიკურ საბჭოს და პარტიის გუნდს იმ დობისთვის, რომელიც მათ გამომიცხადეს. საპარლამენტო ცხოვრების კონსოლიდაციის შემდეგ მნიშვნელოვანი არის, რომ პარლამენტი დაუბრუნდეს თავის საქმიანობას ახალი წლიდან. ჩვენი საკანონმდებლო რეფორმების პროცესი უნდა აიყვანოთ სხვა სტანდარტზე. საჭირო არის ის, რომ ამ წლების განმავლობაში, რომელიც პარლამენტს დარჩა 2024 წლამდე, მოხდეს საქართველოს საკანონმდებლო ბაზის და ინსტიტუციურ ბაზის დაახლოება ევროკავშირთან და სწორედ ეს ამოცანები იქნება, რაც გადასაწყვეტი იქნება ამ პარლამენტზე. გარდა ამისა, იმ უსაფრთხოების რისკებიდან გამომდინარე, რომელიც რეგიონში ასრულებს, პარლამენტს აქვს, რა თქმა უნდა, აქაც დიდი როლი. ეს რთულია შესულდეს ოპოზიციის ჩართულობის გარეშე და რა თქმა უნდა, ოპოზიციასთან თანამშრომლობა და მათი ჩართვა ამ პროცესებში იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა პარტიის თავმჯდომარეს, დიდი მადლობა ქართული ოცნების გუნდს.